Чеченцы, в наши дни подобные споры оружием не решают.
Айгитхэк Торгвай. Зевсуребо, агда умархэтым цхэмси чечэнь, оплурит хэн смер дагуахозэ. Чвэн сисхли аркс урьян. Тэсихвэц уканаскнэлин схвэрпли чвэн шорис саукунэбрив арсэвун тробиса. Ишнат смобиса да мегобробиса, чачнури колмеурнеуба цители партизаны, ам сепараторс, удзгуни сопел шатилис, гарибда сашвало глехобас. Манкана Нипуровс, Тавробис урадгебас. Аи? Рогори борот еба гани зраха, чечнем ма чвен стинавне. Давид Скотт, манкана зе мушобас. Дам тавроба, када сахатит. Хелам дидак вахчубс. Када вагдот хел суребо манкана. Рацу про мале мою шоребт, исем джобинеба. Име дав. Модиак. Чеденал, გამოცდილე ბას ვერც გითეთრებს. Ვასწავლე როგორ მოიქცეთ. ვიცი რამე. ნებსურებო, როდემდე უნდა გასწავლოთ და გირჩიო? ეთხლაც არის თქვენ თვითონ მოისაზრეთ რამე. Сепаратори. Вин мојтан, а? Ламе хвар, ламе хвар. Ел! Идеш ма ги моце ухар. Оќа ма ги рез растите. Шен и се умче дела сем сахуреби? Карги бити газ бил хар. Могут сми хар жени асепис нахва. Башка ци дабл не бул хар.
ელია, ყველაფერი ბედის წერა. ერთი ძიგს კითხულობს. მეორე ცხორს დასდევს. ჭედელა, დროა თავი გაგანებოს და საკუთარ ოჯახს ეძიოს. რომელი ხევსურის ქალი გაყვება ასეთ ღატან? რომელი? მე გამყვები. ხევსურნო, საერთო შრომი სიღატაკიდან ამოვა. დააცე ამგვარა, სიღატაკიდან ამოვა. ჩვენ კი ვერდიავ, არ გჯერ ამ გაერთიანების. ჩვენ ალღებს, სკოლებში მივცემ, უწიგნო ხალხს. ეი! წინ სასწავლი და ქვეყნის ბედავ, შენ დროზე მოგაგონდა რომ მე ჩემი ძმა მიყვარს. თაში დარტყმას დარტყმა და სისხლს სისხლი მოსდევს. შენ კუითი ყავ უთავ ბოლო ლაპარაკს თავი დაანებე. აქ ქალაქი არ გეკონოს. მედავ, შენ მართალი არა ხარ? ეს ყმაწვილი სწავლულია. მან ქალაქში ისწავლა რა უნდა თქვა და რა გააკეთა. ხევსურებო, ჩვენ იცით, რომ ჩვენი მთა ირია, აქ უჭირს ცხოვრება როგორც კაცს, ისე საკონებს. ჩვენ კი გსურს ძროხა და ცხვარი ერთად შეკრიბო, როგორც ბარში. ია, მინდა. საძოვრები? საძოვრები სადაა? დაგვახოს მინდრები, თანა საძოვრები არა ის? დაგვახოზე? ხომ არ გაგიჟდი, ყოველთვის თან ჩეჩენია ჩასაფრებული. ქალაქური ვოინები აქ არ გაგივა. რაც ბოდამ, კინა ჩეჩნებმა მოგწყიტონ? აჰა! მიდივარ ჩეჩნებთან სამეგობრად. მე მოელაპარაკები მათ. აღსოვდეთ რომ ჩეჩნები ჩვენი მოძმე ხალხია და მეგობრებს გავიწევთ. Thank you.
Комсомол! Комсомол! Çeçnebi, Çeçnebma, Elia, Mao. Deva, şen sopelşi, vela zeç güveni har. Mithari, binaris, klasi. Çemiz azrit, çeçniz saheli undayimos. Çeçniz?
чеченцы. Вот до чего довел колхоз. Это третья жертва за этот год. Если слушаться Муса, то хавсуры поодиночке всех перебьют. Сегодня же нападем на хавсуру, а там сим за всех. Шеди. Мы рады видеть тебя, Хевсур. Двери наших саклей для тебя открыты. По делу прикажи, и мы готовы служить тебе. Неделю тому назад любимого брата убили ваши люди. Лучшего среди вас. Тебя хотел убить. Товарищ, здесь похоронены и мои два брата, убитые вместе с твоим. Класс убил? Отомстил? Полошен, шейнтев да шейфтнаре, сасутел сашина, ансенепул гелиасу. Ацконос, этма ацконос.
Мишаров. Da gataks galpebodi magram shisharaski arasodes tsitsia tsitsia Ce ce-am ciurau, dar și mi s-a cmia buzic ea nisarge. Buha s-a uitat ude bulhar, dar erbos magier toga ghichetebia. Հեղսուրի մայն ծարիխով, աբա վից երբու աջովեպս։ Հետ իչեց կացին ախրոնս ասկար գերբուս ասկով։
აბა გასინჯე. ოჩა თორღვაი ხევსურეთში ყველა საჯობე ასეთი ერბო არავის მოუტანია. შენც გაჯობა მჭედელა. აჰა ერთის მუზიკიანის სარგე მომაწოდე. აი გასახე. ახო გამარჯვე. მოგწონ? კარგია შვილო, კარგი. ეს მიდი შენ უთხარ. ყური დაგვიგდე თორღვაი. ამდენ ხანს შენი მუშავე, ეხლა ჩვენ მოგვეცი. სინდისით კარგი საქონელია. ჩეჩნებმა განამაშინა, შენ დაგიტოვეს, ჩვენც უნდა ვიხმაროთ. ნებით არ მოგვცემ, ძალით წავიღებ. ხუმრობ არ გეგონოს თორღვაი. სორია, ეს იცოდე რომ ძალი წავიღებ. ყვილად გარჯილხარ და თავი შეგიწუხებია. სინიდისიც მაქვს, სოფლის ხათრიც, მაგრამ მანქანას არავის არ დავანებე. ეს კარგად დაიხსოვე. ეი, თუ აშკაცი ხარ მანდადე. წადი თქვენი. თამიში, თამიში. დავიდეთ შევსულებო.
აგერ თორღვაი, აგერ ხაფი არ ჩამაჭდათ, ხაფი ეო, ჩვენც მანქანა მაინდომეთ. ერიჰა, კუმფეხი გამოყომ, მეც ნახირ ნახირო. მაშ ჩვენც მაინდომეთ მანქანა? მაინდომეთ. შენ იმ დაურივით რას იბერები? განა მაშინა შენ დაგიტოვეს, რომ ჩაგიგეთნია სახში და არავის აკარეს. ჩეჩნებმა ხომ მაშინა მთელ სოფელს დაუტოვეს. შენ, რა უფლებით დაისაკუთრე? ვინ მოხდა, მაგიცნება? ფრთხილად იყავ თორღვაი. ვერგაი გერას გეუბნები? ნებით არ გვაძლევ? ძალით წავიღებ. ხევსურ ქალებს ნუ ეხუმრები თორღვაი. ჭკუაზე მოდი თორღვაი. ზადი თქვენი. ზადი შენ ლაჩარო, შენ შიშარა. დედაკაცებზე ხმალით მოდი ხარ. აი ეს ფული მოფყიდე მანქანა და მამაჩემი 5 როხასა და 25 ცხვარს კიდევ დაგითავებს. მამაჩენს უთხარი რომ თავი ტყუილად შეუწუხებია. დელა შენ კარგად იცი რომ მე შიშარა არ ვარ და ხმალში არავის არ დაუვარდები
მოგები. მოიქეთ ისე, როგორც ამას მგელია გასწავლიდა. აი მგონაზე გავდინთ რა. არა მგონია? გელა, ადი ერთი წყალი მოიდანე. ხედა წყაროზე ამოიღებ. ადი, ხომარ გეშინია? არა. დავიდე. Thank you.
Baga kede. Ne
მოკლულად შეუძლებელი. მე თვითონ ნახე საკუთარი თვალებით. ხომ არ გაგიჟდი? დაინახე, იქ ყველაფერი რიგზეა. ვიცი რას, საკუთარი თვალებით ნახე, არი აღარ მეიყო. ვიცი, თუმცა ისეთი სიმდელე იყო, რომ კაცი ვერაფერს ვერ გარჩევდა. ადის შე ჩანჩურაში. დავიდეთ. Вы хорошо знаете, что у нас за последнее время организовали колхоз. Вот скоро-то от них нам и житья не будет. Вчера ночью мы хотели угнать колхозные стада хевсуров, да не удалось, отбились они. Отец просит помочь угнать нам колхозные стада хевсуров, этим развалит колхоз, а мы в долгу не останемся. Согласны по рукам? Давно бы так. Итак, первая пуля порваю. Шестаки! Порвай, акари!
کرد همین دارم پیرولی تنقه کرده با شن دلیو گلا ها؟ ایمه دا خواهت روم دفنده خورت روم هر دفن چه دلا؟ سمو بردن سمو بردن دی ها چنی چنی دریار آریز درد اوه میخم سوریا چنی موکه Давай, давай.